სწავლობდა წმინდა წერილს, ანუ ესე რომ ვთქვა, ის ღმერთს ელაპარაკებოდა და ღმერთიც მას ელაპარაკებოდა. კიდევ რას აკეთებდა, იცით? ხელსაქმეს სწავლობდა. აი ახლა მე რო ამას წინა თუ თქვი თუ გახსოვთ, მე არ ვიცი ელენე აქ არის თუ არა, ერთი გოგონა ლავიდან რო ჩამოდის ხოლმე, ელენე ძალიან გამძე და ხელმარჯვია მეთქი, ელენე აი აქ არის, ახლა ის ეს ცხენია რო ფეხზე აღარც ადგება რა, არა დღეს იჯდეს. აი ყველა გოგონამ უნდა იცოდეს, გაკერვაც უნდა იცოდეს, საჭმლის მომზადებაც უნდა იცოდეს, ახლის დალაგებაც უნდა იცოდეს და ყველაფერი. აი ეს უნდა იცოდეს. ამას სწავლობდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იქ. და სწავლობდა კიდე სიკეთის გაკეთებას. აი ავატყოფ ადამიანებზე ზრუნვას, მოხუცებზე ზრუნვას. ანუ ეს ოთხი რაღაც რო შევაჯამოთ, ესე იგი, სწავლობდა ლოცვას, სწავლობდა წმინდა წერილის კითხვას, ხელსაქმეს, არა მარტო გოგონებმა, ვაჟებმა უნდა იცოდნენ, სახლში ხელსაქმე უნდა იცოდნენ. ეხლა მაგალითად, აი ონკანი როა შესაცვლელი რაღაცა სახლში, კი არ უნდა გაიქცეს კაცი და ვიღაც მოიყვანოს, ნათურა როა შესაცვლელი, კი არ უნდა სადღაც წავიდეს და არ იქა გვიშველეთ, რაღაცა უბედურება დაგვემართა, ნათურა გადაიწოვა, კი არ უნდა თქვა. ეს ესეთი რაღაცები უნდა შეეძლოს რომ გააკეთოს. ვიწმოთ და გოგონამ თავის საქმე უნდა იცოდეს. ხომ არ თან? და უნდა იცოდეს კიდე მოწყალება. ვიღაცის დახმარება, ვისაც უჭირს იმ დროს მისი თავი. და ამას გაგიკვირდებათ და მშობლები უნდა ასწავლიდნენ. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს. ანუ რაზეა ლაპარაკი? რაც იქ ხდებოდა ტაძარში რო დატოვეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი პატარა 3 წლის და იქ აღზარდეს და ასწავლინენ, აი ეს წიაღი უნდა იყოს ჩვენს სახლში. ჩვენს სახლში უნდა იყოს. იქ უნდა იგრძნობოდეს რომ ღმერთი არის. ჩვენს სიტყვაში, ჩვენს მოქმედებაში, ერთმანეთისადმი დამოკიდებულებაში უნდა იგრძნობოდეს რომ იქ ღმერთი არის. და ყველაზე მეტად იცის ადიგძნობა რომ ღმერთია, ადამიანებს რომ ერთმანეთი უყვართ.